ატიმრების ინტოქსიკაცია ქუთაისში, ნომერ მეორე დაწესებულებაში სავარაუდოდ სასმელი წყლით მსჯავრდებულები მოიწამნენ. უფლებადამცველების ინფორმაციით, პატიმრები დილით ქუთაისიდან თბილისში კლინიკა ვივამედში გადაიყვანეს. როგორია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა ჯერჯერობით უცნობია. ნომერ მეორე დაწესებულებასთან იმყოფება ჩვენი ჟურნალისტი ირაკლი ვაჩიბერაძე, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვერთდება. ირაკლი, რისი გარკვევა მოახერხე ამ დროისთვის? ადვოკატების ინფორმაციით, ქუთაისის ნომერ მეორე სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში პატიმრების ინტოქსიკაცია მოხდა. უფლებადამცველების განმარტებით, პენიტენციური დაწესებულებიდან რამდენიმე ათეული მჟავრდებული თბილისში სამედიცინო დაწესებულებაში გადაიყვანეს. ადვოკატები ვერ აკონკრეტებენ, თუ რამ გამოიწვია ინტოქსიკაცია, ეს იყო სასმელი წყალი თუ საკვები. ასევე უფლებადამცველების მეორე ნაწილი აცხადებს, რომ შესაძლებელია პენიტენციურ დაწესებულებაში ენტეროვირუსი გავრცელდეს და სწორედ ამან გამოიწვია პატიმრების დაინფიცირება. ადვოკატების სასჯელ აღსრულების დაწესებულების ადმინისტრაციას და იუსტიციის სამინისტროს ინფორმაციის გასაჯაროებისკენ მოუწოდებენ. პატიმართან ვიყავი და ჩემი ერთ-ერთი პატიმარი მოიწამლა. არ ვიცი ახლა ის ბრალი ახლა ზუსტად არ ჩამიკითხია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი ვიცი, რომ დანარჩენი ციხის თანამშრომლების პირბადები დადიან, რაღაცა ვირუსი არის და ზოგადად რა მოცემულობას აქვს საქმე, რომ რაღაც არის იქ რაღაც პრობლემა, ეს ნამდვილად ვიცი, მაგრამ ზოგადად რისი კვებით არის თუ რაღაც სხვა ამეთცაცაც თუ რა ვიცი, ეს ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ რაღაც პრობლემა არის ნამდვილად ადგილზე, იმიტომ რომ პირბადები დადიან თუ თანამშრომლებს. ქუთაისის მეორე დაწესებულებაში ენტეროვირუსის სიმპტომატიკით მოწამლული არიან ჯავრდებულები და გადაყვანილი არიან ვივამედში, თბილისის ვივამედის კლინიკაში. როგორც ჩემთვის არის ცნობილი, არის 15 მშავრდებული, თუმცა არ გამოვრიცხავრო იყოს მეტიც. მათ შორის არის თქვენი დაცვის ქვეშ მყოფი? დიახ, მათ შორის არის ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი. როდის მოხდა გადაყვანა და რა როგორ? სავარაუდოდ დღეს. სასწრაფოებით გადაიყვანა? ალბათ. ჩემთვის ცნობილია, რომ სასჯელ აღსრულების ნომერ დაწესებულებაში მოხდა ფრანდებულების და მოთავსებული პირების ინტოქსიკაცია. ეხლა დადასტურებული ინფორმაცია ზუსტი არ მაქვს, მაგრამ ეხლა შევდივარ სასჯელთა ხსულების დაწესებულებაში, რომ გავარკვიო დავაზუსტოს ინფორმაცია მათ შორის ჩემი დასაცავი პირების ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. ჩემთვის გაუგებარია აღნიშნული გარემოება, რით მოხდა და რამ განაპირობა დასაცავი პირების და იქ ყოფი პირების ინტოქსიკაცია. თქვენ ხომ ვიცით, რომ ამ ინფორმაციას ჩვენ არავინ არ მოგვაწოდებს და შესაბამისად ვერ დავასუსტებთ. დილით სასწრაფო გადაიყვანა? არ ვიცით. ახლობლებს თუ ეცნობა? ახლობლებს აცნობებენ წერილობით, რა თქმა უნდა, თუ კი პატიმარი თანახმა იქნება. რაოდენობა, რამდენი პატიმარი არის მოწამული? მის შესახებ ჩვენ არანაირი ინფორმაცია არ გვაქვს, როგორ დაგიზუსტოთ? თავარი არქი იუსტიციის სამინისტროს პრესსამსახურს დაუკავშირდა უწყების საზოგადოებასთან ურთიერთობის განყოფილებაში დაგვიწერდნენ, რომ გაარკვევენ, თუ რა ხდება ქუთაისის ნომერ მეორე პენიტენციურ დაწესებულებაში.